მოგესალმებით ჩემო მოყრობლო, დღეს მე წარმოგიდგენთ Brawl Stars. მოკლედ დაგიბრუნდით მორიგი Brawl Stars შოუთი, მეგობრებო, ვაგზავნებთ Brawl Stars გადაღებას. ძალიან დიდი ხნიანი პაუზის შემდეგ, ასევე ალბათ შემატყობდით კიდევაც ამ ბოლო ხანებში ჩემ ვიდეოზე არ ვაკვირდებოდი ხოლმე, მაგრამ ახლა ვაკვირდები მე თვითონაც და რაღაც თითქოს და ხმა შემეცვალა სავიდა რა მეგობრებო, ისე. რავი, აბა დამიწერეთ კომენტარებში რაღაც დაბოხებულ ხმა მაქვს. თითქოს, მაგრამ რავი, ეგ უკვე რავი, თქვენც უნდა დამიწეროთ ნუ ხო კომენტარებში, რავი. იმედი მაქვს, ხალხო, რაღაცომაც ამ ბოლო დროს, როგორც ვიცით, ყველამ ჩემ არხზე აღარ აგვაქვს აქტიურობა და გადავწყვიტე დამებრუნებინა Brawl Stars-ი, ანუ გამეგრძელები გავაგრძელოთ ისევ. ოღონდ ნულიდან, ამჯერად ნულიდან, ანუ ნულიდან რო აღვადგინოთ Brawl Stars-ის გადაღებების პროცესი, იმიტომ რომ აშკარად იმის მერე GTA San Andreas-ი, Minecraft SMP-ის ვიდეოები შემოვიტანე ბოლო პერიოდში, Hello Neighbors-ი სკენ როცა გადავერთეთ თან და უფრო ცოტა ხშირად დროვდებდი ხოლმე იმ პერიოდში Brawl Stars, როცა Hello Neighbors ვიღებდი კიდევ. აშკარად მაგ პერიოდის გასვლის მერე 2-3 თვის თუ 3 თვის შემდეგ ნახვები ძალიან ცოტა გვაქვს, როგორც ვიცით და ამ ბოლო ვიდეო, ეს ვიდეო გაგვივარდა რაღაც 159 ნახვაზე ავიდა ბოლო ვიდეო და იმედი მაქვს ასე გავაგრძელებთ ხალხო. ძალიან დიდი მადლობა ხარდაჭერისთვის და ანუ ხო იცით მეგობრებო, ეხლა მართლა არ ხუმრობ და ერთ თვეში იმ პოსტიდან გამომდინარე თუ ვერა ვართ, ანუ 15 სექტემბრამდე ნახვებზე, კაი ლაიქებზე და გამომწერები ვერ მოგვემატებიან. ვერ მოგვემატებიან კი არა და ვერ მოგვემატება, მომიწევს რომ დავტოვო YouTube-ი სამწუხაროდ. და რავი, იმედი მაქვს მეგობრებო, აქტიურობა იქნება და მოკლედ ახლა კი შევეშვათ ბევრ საუბარს და მოდი გადავნაცვლოთ ამჯერად უკვე ჩვენს პირველ მეჩზე. და დაიწყო აქ უკვე ჩვენი პირველი მეჩი და მოკლედ აქვე არიან გრეი, მინდი, ედგარი, სტუ, მორტისი და ნუ ხო სხვა დანარჩენი ბრაულერები, რომლებიც უმეტესად შოუდაუნზე გვხვდებიან ხოლმე 2025 წლის 20 სექტემბრიდანვე კი 20 სექტემბრიდან ადრე, ანუ 20 სექტემბერზე ადრინდელიდან მოიცადეთ. ანუ 20 სექტემბერზე ადრინდელი დროიდანაც. ადრინდელი კი არა, ძველი დროიდანაც რა. და რაც და აი მეგობრო, არ მეტყობა ეხლა სპაიკით ვერ თამაშობ, იმიტომ რომ ნახეთ, იმენა მინდი იმენა შემეძლო მომეკლა, იმენა დამისნაიბა ჩვეულებრივად და იმენა ისე უაზროდ ვითამაშე ტიპს, რომ ამ ბოლო დროს რაღაც ჭირს აი 3-4 თვე უკვე სპაიკზე რაღაც და აი მკვდარი ვარ. ვაიმე. მოკვდი? ხო, არა. ჯანდაბა, აი ამას ვიძახდი, იმიტომ რომ რაღაცნაირად ვეღარ ვთამაშობ მეგობრებო სპაიკი და მეგობრებო უფრო სწორად სპაიკი და მოკლედ არ შემჩნიოთ რაღაცნაირად წყალი უწყურიასავი და როცა წყალი უწყურდება ხოლმე რაღაცნაირად ვარ ხოლმე თითქოს და ხმა რაღაცნაირად გეგმოგონება მეხლიჩებასავი შუა ვიდეოს გადაღების პროცესში მაინც და მაინც. აი ეხლაც აგე, ეგ კია და აგე ეხლა ხო შემატყეთ კიდეც. მაგრამ არა უშავს რა მაგ პრობლემას როგორმე მოვაგვარებ ისე. ერთ პერიოდი ზუსტად ასე ვიყავი თუ გახსოვთ ვიდეოში. და რავი რა. იმედი მაქვს ნუ ხო აღარ მოხდება მსგავსი რაღაც როგორც ადრე ისე ეხლაც. და ოკეი, ლეონი. ო. საწყალი ლეონი. ავიღოთ ორივე ფარფლი. ძალიან კარგი ერთი თიმი მოვიშორეთ. აქედან გამომდინარე ეხლა ლილი და ბარლის თიმი რომ მოვიშოროთ. ანუ ლილის და ბარლის თიმი უფრო სწორად ძალიან კარგი იქნება და ისე უაზროდ ვითამაშო კიდე მოვიდე. კარგი, თავარია ჩემიანები არ დაიხოცნოს ორივენი. და ეგ არა, კაი ედგარიც კი და ჩესტერიც მოკვდა, ედგარი გადარჩა აქ მარტო გადარჩენილი დარჩა რა ცოცხალი დარჩა მარტო ედგარი და სამი თიმი დავჭით. ხო ასევე მეგობრებო, როგორც შეამჩნიეთ, ჩემი სპაიკი ძალიან დაბალ თასებზე მყავი იმის დამიხედვით რომ ნუ ხო როგორც ვახსენე უკვე ვეღარ ვთამაშობ სპაიკით სამწუხაროდ, რატომ არ ვიცი მეგობრებო, აი რაღაც დამჭირს, აი ვერა და ვერ გამოვწორ უკვე გეუნები მეოთხე მეხუთე თვეა, აი ეხლაც ხო დაინახეთ ისეთი სისულელე გავაკეთე რომ რავი იმენა ედგარის წინ ფაქტობრივად იმენა მოდი ძმა მუხლებზე გაყოცე მეთქი იმენა ეგეთ რაღაც თემა გამიჩნიეთ, აი იმენა არ ვიცი რა მჭირს, მაგრამ ერთი ამ შეცდომის გამოსწორება უკვე მეოთხე მეხუთე თვე არის, კი და მეოთხე თუ მესამე თვე უკვე ასე ვარ. შეგვიძლია იმით რომ თუ დამეხმარებით ხალხო სტრიმზე, დღეს იქნება სტრიმიც. ნუ ხო ამ ვიდეოს გადაღების პროცესის დამთავრების შემდეგ აი ანუ ხო რას ვამბობდი, თუ დამეხმარებით ამ ვიდეოს გადაღების პროცესში ის შემდეგ ანუ სტრიმზე. კაი იქნება, იმიტომ რომ სპაიკის 10 დაბრუნება მინდა 1000 დაზე. როგორც იცით მეგობრებო, ბოლოს rank 50 სპაიკის ვიდეო დავდე. და იმი ვიდეოდეს მერე, აი უფრო კონკრეტულად რო გავიხსენოთ, აი ახლა კი გამახსენე მით უმეტეს, აი rank 50 სპაიკის ვიდეოს შემდეგ, აი რაღაც მჭირს, მართლა გეუბნებით. აი მართლა. აი უბრალოდ გაუყურებლობაში ვარ, რატომ? და აი ადრე ხო გახსოვთ როგორც თამაშობდი, უფრო მაგრა თამაშობდი შედარებით, მაგრამ აი ახლა რა დამემართა უბრალოდ. მე თვითონაც ვეღარ ხვდები, ადრე ისე მაგრა თამაშობდი, რომ რა ვიცი. ენა, მთელი სოფლიო იმენა ფაქტიურად იმენა სპაიკის მოთამაშეებიდან ყველაზე მაგარი ხარ მე უნებოდა და რავი, ეხლა რა მოხდა უბრალოდ ასეთი. რავი, რომ ისე ვეღარ ვთამაშობ როგორც ადრე რა. მადლობა ამ მოგებისთვის, ძმებო, ჯინგრები ხართ. ნუ დათმენთ მოგება და გავაგრძელოთ რა, მოდი თამაში, იმიტომ რომ უფრო სწორად უნდა ავქაჩო მინიმუმ აი 950,000-ზე რო ვერ დავაბრუნო ჩემი სპაიკი, შანსი არ არის. აი შანსი არა, გამორიცხულია უბრალოდ. აი უნდა ვეცადო ამ ვიდეოში. აი 2-3 ხელი ვითამაშოთ მეგობრებო და აი მინიმუმ 920-930,000-ზე მაინც თუ ვერ დავიყვანთ ძალიან ცუდი იქნება, მაგრამ ხო ასე მეგობრებო, დღეს გავხსენი ახალი brawler ი ბელი და ხო ეს თამაში ძალიან მიმიგდებული მაქვს უკვე როგორც ისიც, იმიტომ რომ აღარც განახლებებზე ვახსენე ყურადღებას, ვიდეოების გადაღებას, აღარც ისა, აღარც ესა, მაგრამ ანუ მარტის შემდეგ რა, ანუ მარტის თვიდან უკვე ვაფშე მიგდებულია Brawl Stars-ში და მოკლედ ეს თამაში რო აღვადგინოთ და მთელი ენერგიები რო აღვადგინოთ Brawl Stars-ში, საჭიროა ამ ვიდეოების დალაიქება, ახალი ვიდეოების, აი ამ ვიდეოების შემდეგ, ასევე აქტიურობის დაბრუნება, ასევე ბევრი ნახვები ხო ამას ნიშნავს აქტიურობის დაბრუნება და ასევე გამოწერები და ზარის ღლაკის გააქტიურებები. რაც ჩვენს მე როგორც გახსოვთ ძალიან დიდ მოტივაციას მაძლევდა ადრე, მაგრამ ახლაც ესე ვარ. ხო როგორც ყოველთვის, იმიტომ რომ იცით როგორც მიყვარს ჩემი ყველა გამომწერი თითოეული, მით მეტეს ახლებიც კი, იმენა თავიდან ბოლომდე მიყვარხართ ყველანი, აი ხალხო გაფასეთ ყველა იმ ადამიანს, ვინც ჩემი არც გამოვიწერეთ ადრე და ახლაც დღემდე ჩემი გამომწერები ვინც ხართ შემორჩენილები ჩემ არხზე, იმიტომ რომ ძალიან ცოტა ხალხი მიყურებს ამ კითას. აღარც გამომწერი მიმატება 284 გამომწერზე ვარ ახლა. ანუ 280 გამომწერიზე, 280 გამომწერიზე იმის მერე რაც ავედი, ანუ ვაფშე всё, იმენა გამომწერების იმენა ჩაქრა, რასაც ქვია, ანუ ესე ვთქვა, რა გეუბნება ისა ვქვია. იმენა ძრავმა დამისტუკავო და всё, ეგა, კარგად იყავიო რა, ეგეთი თემა არის. მაგრამ არა, უფრო სწორად. და ხო, ასევე საუბარსაც გამოვასწორე შემდეგ ვიდეოში, მეგობრებო, ყველა ვარიანტი აი გპირდები. აი რავი, ძმაო, ხარისხიც გაიზრდება ვიდეოებზე, როგორც ადრე იყო. მაგრამ ნუ ხო ხარისხი, ნუ ხო იცით უკვე 1080p 60 ხარისხით ვიღებ ხოლმე ვიდეოებს. მით უმეტეს რა კარგი ხარისხი არის ეს. და ხიდი ხარისხი, მეგობრებო, წარმოვიდგინეთ. უმაღლეს ხარისხში ვიღებ ფაქტიურად ვიდეოებს, მით უმეტეს ისეთი ცუდი ტელეფონი არა მაქვს, მაგრამ აი ისეთი ნორმალური ტელეფონი მაქვს, რომ რავი, ასეთ ტელეფონით მით უმეტეს ამ ხელა მაგარ ხარისხს რო ვდებ, რავი, თან მიჭედავს ხოლმე მეგობრებო ამ ბოლო დროს. ხო ასე მეგობრებო, ნუ ხო ძალიან დიდი აქტიურობა თუ იქნება ამ ბოლო აი ამ დადები, ანუ ამ ვიდეოს დადების შემდეგ, რავი, იმედი მაქვს, ნუ ხო ყველა დაუბრუნდებით არხზე, ვინც ვიყავით ჩემი ძველი გამომწერებიდან, კიდე ერთხელ გეტყვით ამ ყველაფერს და კარგად იყავით. და კარგად იყავით შენც, ნუპო. და აი ამით უკვე ჩემი აზრით გამოვასწორე ერთი ცუდი მხარე ახლო fight ებში გარაშვები, ანუ შეტევები და შემოტევები ასევე ჩემი სპაიკით. კაოჩე, ეხლა ერთ ხელით და всё რა, მოკლედ სპაიკით ან მოვეშვათ, ანუ სპაიკით თამაში მოვეშვათ დღეს ამ ვიდეოში. მაგრამ შემდეგ ვიდეოებში და stream ზე დღეს როგორც გითხარით უნდა გავაგრძელოთ. აი ხალხო, ყველა ვარიანტი, აი trio showdown-ის გარდა ერთი რასაც ვაყურდები სპაიკით მენა ყველაზე მეტად თასებს მან ვიმატებ ხოლმე თუ თამაშობ ხოლმე. ისიც კი მარტო. და რავი რა მეგობრებო. ხო კიდე მეგობრებო გათამაშება ჩაიშალა როგორც გითხარით, მაგრამ account ებს დავარგებ დღეს stream ზე შემოდით. ხო ასევე Instagram-ის username ები ან nickname ები თქვენი დამიწერეთ კომენტარებში stream ზე ან კიდე ამ ვიდეოს კომენტარებში სანამ live დაიწყება და მოკლედ ნუ ხო მაგარი იქნება რა, ანუ ვიდეო ეს წესით და ნუ ხო იმედი მაქვს მოგეწონა, თუმცა შედავე პატარა ვიდეო უნდა გადავუღო დღეს, იმიტომ რომ ნუ ხო როგორც გითხარით live შიც უნდა გავიდე იქა ისა ესა და ნუ ხო მოკლედ live ის საქმეებიც უნდა მოვგორდა. ხო, იმედი მაქვს ახალ ტელეფონს მალე ვიყიდი, მეგობრო, ანუ ეს ტელეფონი კი მჭირდება მეორე, ეხლა ანუ რითიც ვიღებ ხოლმე დღემდე ვიდეოებს რა. Galaxy, Samsung Galaxy, ანუ 5S. ნუ ჩემი ტელეფონის სახელი კონკრეტულად და მოდელი ეგა რა, მოდელის სახელი. და რავი, იმედი მაქვს, ნუ ხო, ცოტა ხანი კიდე გამიქაჩა სანამ ფულს ავაგროვ, იმიტომ რომ ფული ვაფშე არაფერი არ მაქვს თითქმის. თუ ფული არ ააგროვე, აი ესე იგი იმას ნიშნავს, რომ ვერაფერი ვერ გექნება. კარგი და ხო, ახალი ტელეფონი უფრო ძლიერი მინდა რომ ვიყიდო შედარებით ან დიდი მეხსიერებიანი, იმიტომ რომ ეს 128 მეგაბაიტიანი მეხსიერების ტელეფონები მინდა რაღაცნაირად, ანუ რა ვეღარ მიქაჩავს სავით თითქოს და ანუ უფრო მე დიდი მეხსიერებიანი მჭირდება, აი 200-იანი ან 300-იანი მეხსიერებიანები რომ მქონდეს, მეხსიერებიანი რომ ვიყიდო ახალი. წარმოიდგინეთ, ძალიან მაგარი ხარისხი ხის ყველაფერი. წარმოიდგინეთ ხალხო, მეგობრებთან ერთად შევძლებ უკვე ვიდეოების გადაღებას, ან ბიჭებთან ერთად რა, ჩემს ძველ მეგობრებთან ერთად და ნუ ხო, ძალიან მაგარი გამოვა ეგ ყველაფერი და ვა, ჩემი ეს ფურენცი ვერ დავინახე აქ რო იყო და მოვკვდი ამ საუბარში. მაგრამ იმედი მაქვს ელ პრიმო უაზრობას არ იზავს თქო უნდა მეთქო და ისე ცუდად გადახტა ტიპი, რომ ზონაში შევარდა პირდაპირ. და მოკლედ, აი რაღაცნაირად ეხლა სულ ხმა ცოტათი უფრო გამომისწორდა სავიდა, ეგ უფრო კაია. და ნუ ხო, ეხლა ამას გაურაშო მოდით ან და ნუ ხო რას ვამბობდი. ეხლა იმედი მაქვს ნუ ამ ხელს მოვიდა არ წავაგე, იმიტომ რომ ისე ოთხი თიმი ვარ დარჩენილები და ეხლა რომ ჩვენი თიმა წააგოს ეს ხელი, შანსი არა, მეორე ადგილი მაინც გვინდა მინიმუმ, როგორც ვახსენე უკვე. ვახ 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 ვახ. და იზი მოგება. რატომღაც ოთხი თიმიდან ჩვენმა თიმამ როგორც ვახსენე მოიგო კიდევ ერთხელ და ძლივს 900-ზე დავაბრუნეთ. კაი. ეს უკვე კარგია. მოკლედ, ეხლა პლუს 30,000 მოგვემატება და ოპა, ხო ასე მეგობრებო, საბვეი საფერსის განახლება არის, როგორც იცით და ხო 12 დღეში თუ 11 დღეში გამოდის ახალი სეზონი. ისე მალე გადის ამ ბრავალ თამაშით, რო უკვე რავი 53 სეზონი გამოდის ხალხო. Brawl Stars-მა რამდენს მიაღწია შეხედეთ, აი ეს იმის მერე რაც Brawl Pass-ი დაემატა და არტის გაჭეტი, რამდენი ხან არტით არ მითამაშია. კარგი, მოკლედ ეხლა ვითამაშო ბელით, იმიტომ რომ ახალი ბრაულერებიდან დავაგდე ბელი. ხო, როგორც ვახსენე ვიდეოს რამოდენიმე წუთების მონაკვეთში და მოდი აბა კლენსითაც ვცდი ცოტა მერე, ოღონდ და გადავიყვანოთ მე-9 პაუერზე. Star Power-ი ვიყიდოთ, მოდი პირველივე. ორივე გაჭეტი ხომ აქვს? მაგრამ ვიყიდოთ Star Power-ი პირველი. და წავედით ახლა ვითამაშოთ ასე არტით და ხო 171-ზე მაღლა არა მყავს სამწუხაროდ არტი, მაგრამ უნდა ავქაჩო უეჭველი. ხო მეგობრებო, Brawl Stars-ი უნდა გავაგრძელოთ ყველა ვარიანტში, იმიტომ რომ Brawl Stars-ი პირველად Brawl Stars-ით სულ პირველად Brawl Stars-მა შეგაყვარეს თავი, ანუ ჩემი არქიდან რა, მოკლედ და Brawl Stars-ს რო გავაგრძელოთ შანსი არ არის, იმიტომ რომ რავი რა, ძალიან მოგწონს ჩემ არქს და არც კარგად თითქოს და Brawl Stars-ის გამო აღარ მიბრუნდებით სავით, ანუ წახვედით იმენა ჩემი გამომწერები რა, ჩემი არქიდან და რავი, იმედი მაქვს ამ ვიდეოს შემდეგ ძალიან ბევრი ნახვები გვექნება. აი მინიმუმ მეგობრებო, ეს ვიდეო თუ ავა 100 კიდე 200 ნახვაზე მაინც, აი პირდებით ხალხო, პირდებით ხო, აი ზედიზედ, აი ვიდეოს გადაღებას მორჩებით თუ არა, ეგრე აი დღეში 5-1 7 ვიდეო გინდათ? აი Brawl Stars-ში 7 ვიდეო გინდათ რომ გადავიღო კვირაში. აი ამ ვიდეოს დალაიქებას, ანუ გადაღებას როგორც კი მორჩები ხოლმე, ეგრევე მეორე ვიდეოს გადაღებას დავიწყებ რა, ანუ შემდეგი ვიდეოს გადაღებას და ძალიან კარგი კონტენტი მოიხოდება მალე უფრო და უფრო ხარისხიანი როგორც ვახსენე ასევე ჩვენას არქზე და გამარჯვოთ ესთან, აქ მენდი ყავს და ასევე ეს ოლი რომელმაც გამანადგურა სამწუხაროდ, იმიტომ რომ low HP-ზე ვიყავი და უაზროდ შეურაშე ისევ და ისევ, როგორც ყოველთვის ვაკეთებ ხოლმე. მაგრამ არა უშავს, თავარია ეხლა არ წავაგოთ და ეგ იქნება და ეგ. ოპა, მოვიხოდეთ ეხლა და წავიდა დავდგეთ ფეხები აქ და მოდი აქ. მაგრამ მენდი კი დავალოვე, მაგრამ ოლიც მოყვა შემდეგ და მერე უკვე აღარ აქონა აზრი, იმიტომ რომ კუთხეში მიმიწყდიეს ასე ვთქვათ და თან კედელს არ ამოვეფარი იმ დროს, როდესაც მინდის ურაშავდი და ფეხები დავუგდი ჩემი რა სუპერის გამოყენების პროცესში. ნუ ხო, როგორც ვიცით, ყველამ კარგად არტის ძალიან დიდი რენჯი აქვს. როგორც ასევე სხვა დანარჩენ ბრაულერებს. ჯანდაბა დაიქლებ ხო? კიდე ფეხებო. და მოუკვდი. ანუ თან ერთი როგორც ყველამ კარგად ის რომ თუ არტის ფეხების მაინც გაანადგურებთ, ანუ ხო გაანადგურებთ რა. მოკლედ, როდესაც არტის აქვს თავის ფეხები აი ეს ადგილზე დატოვებული და არტი არ ჩანს არსად, მოკლედ არტი კვდება ავტომატურად პირდაპირ, იმიტომ რომ მისი ნაწილი ხო არ და ერთი ეგ ცუდი არის რაღაც ხრივ, იმიტომ რომ და უკან დაბრუნების რო შეგეძლოს არამე ეგეთი უფრო კაი იქნებოდა და მოკლედ როგორც ხედავთ, არ მაქვს ორაში ვიდი ჩემი მეგობრებო და აი შეხედეთ უბრალოდ რამდენიჯერ მაქვს, ხო ხედავთ ყველა კარგად. მოკლედ ვაგროვებ ლეჯენდარი სკინისთვის მეგობრებო ჯემებს. აი ამ სეზონიდან უკვე მაგარა უნდა ვიაქტივრო. თან ეხლა ქვესტები უნდა შევასრულოთ რაღაცა. მოკლედ ეხლა ბელით ვითამაშოთ, ბელზე წესით ქვესტები არა მაქვს, მაგრამ არა უშავს რა. მაგრამ ეს გავაძლიერებ ჩვენს ბელს 5 power-ზე უკვე. ხო power point-ებზე არასდროს არ მაქვს პრობლემა, იმიტომ რომ 10,000 power point-ებს იმენა არასდროს არ ვცდები რა. და აუ იმედი მაქვს ვიდეომ არ გაჭედ და ხო ეგ არის. მეთქი უცბად ვიდეოს გადაღება გამეთიშა უცბად ქვესტებში შესვლას დავაჭირე რაღაცნაირად. თითქოს რაღაც ხდება ხოლმე ზოგჯერ Brawl Stars-ში შევდივარ და გული მისკდება. 10 play game-ი, 10 მოგება, აი ეს Subway Surfers-ის ქვესტები მაქვს. ასევე რანკედის ქვესტები, რომლებიც უნდა შევასრულო და მოდი ვითამაშოთ Gem Grab-ი, რატომაც არა. Gem Grab-ი ძალიან დიდი ხანია გამითამაშე, ანუ Gem Grab-ი რა. და თან ბელითაც მეგობრებო, იმიტომ რომ ნუ ხო როგორც იცით, აღარ მყავდა იმ ძველი აკაუნთის შემდეგ და როგორც იქნა გავხსენი ახლა და მოკლედ ძალიან მაგარი ვიდეოები გველოდება წინ და ერთი ელპრიმო და ერთი ბელი ჩემს გარდა პლუს ჩვენს თიმში ძალიან კარგი. ნუ ახლა ბოტებში თამაშობ შესაბამისად ადვილი მოგება იქნება ეს ძალიან. და ძალიან კარგად ვისვრე აქ როგორც ხედავთ და გავარტყი. აქ უხშენი, აქეთაც და იმიტომ კედელ შესროლი შესაბამისად და აქდებოდა კიდევაც. და 17 წუთიანი ვიდეო კი გამოვიდა უკვე და მოკლედ ეს ბოლო ხელი იქნება თემატელი ვიდეოსთვის, იმიტომ რომ როგორც ახსენე ძალიან დიდი ვიდეოც არ მინდა რომ გადავიღო და ხო 20 წუთამდე უეჭველი არ უნდა ვუხდეს ვიდეო, იმიტომ რომ მე რაღაც შეიძლება უფრო ედიტის პროცესში მე უფრო გაიწელოს დროს და მე დროსაც დავკარგავ ამით უფრო უაზროდ და ამიტომაც არ მინდა რომ დრო დავკარგო შესაბამისად. ასე არის საჭირო ეს ყველაფერი რომ გავაკეთოთ და არც და მაგრამ ვეღარ მოასწარიო დამესნაიპები და დამესნაიპა და 8 ჩემ გვაქვს ამასთან, ანუ 8 კრისტალი გვაქვს ამასთან ჩვენ გუნდს და კაია ეს მოკვდა, ეს მოკვდა. ხო, ორ ტყვიაში არ მოკვდა. კაი, არა უშავს 3000 დიმეიჯი გაკეთა სტიკის თავმა, ანუ სუპერმა. მაგრამ ჩვენ არ ვნებდებით და ოუ, მაინც მოვარტყი. სუპერი რა და 10 და როგორც დავინახე. და რა ვთქვათ თუ დაინახეთ 10 და დამიწერეთ კომენტარებში და მარტივი მოგება. კარგად იყავით ძმებო, უკვე გვიანია. და რაც მოკვდა არ იყავი და ეს სამი ჯემი რო დაეკარგა ჩვენს თიმს ჩემგან, მაინც არაფერი არ იქნებოდა, იმიტომ რომ ნუ ხო 12 ჯემი გქონდა. არა, პირიქით დაიკარგებოდა, იმიტომ რომ 9 ჯემზე ჩამოვიდოდით რა. მაგრამ მოვიგით ძალიან ადვილად და ეგ არის და ეგ. მოკლედ ეს იყო და ეს დღევანდელი ვიდეო უკვე most takedown-ი, მოკლედ ნუ ხო star player-ი რა თქმა უნდა ჩვენ გავხდით ჩვენს თიმიდან, იმიტომ რომ ნუ ხო ყველაზე მაგრად მე ვითამაშე, რა თქმა უნდა ეს შესაბამისად ბოტებში მოხდა, მაგრამ ეგ არაფერი რა. მოკლედ ეს იყო და ეს დღევანდელი ვიდეოს აქ ვამთავრებთ უკვე და დღესაც სულ მეგობრებო არ დაგავიწყდეთ ვიდეოს დალაიქება, არხის გამოწერა, ზარის ღლაკის გააქტიურება. ავუყვანოთ ვიდეო მინიმუმ 10 ლაიქზე მაინც რომ დავაბრუნოთ Brawl Stars-ი უფრო და უფრო ყოველ დღითი უფრო მალ-მალე და კარგად ბრძანდებოდეთ, შევხვდებით მომავალ ვიდეოებში. აბა კარგად.